გასულ უქმეებზე თბილისში არსებული რესტორნების და ბარების ნაწილი დაიხურა, როგორც ბიზნესები ამბობენ, მკაცრი მოთხოვნის საფუძველზე მათ ობიექტის დახურვა მოსთხოვეს. დღეს დამატებითი განმარტებები აღნიშნულ საკითხზე შესაბამის უწყებების მხრიდანაც გაკეთდა. ანუკა ჯოხაძე მუშაობდა თემაზე. ანუკა, საღამომშვიდობის, რა მოხდა, რა გახდა გასულ უქმეებზე ობიექტების დახურვის მიზეზი, რას ამბობს ბიზნესი და როგორ ხსნიან აღნიშნულ ქმედებას შესაბამის სამსახურები? Ეხა მოგესალმები. გასულ უქმეებზე, კერძოდ 12 სექტემბერს, ბარებისა და რესტორნების დახურვის მიზეზებზე საუბარი დაიწყო კერძო სექტორმა. ერთ-ერთი ასეთია დედაენის ბარი, რომელიც ამბობს, რომ 12 სექტემბერს ღამით შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მათ ყოველგვარი წინასწარი გაფრთხილების გარეშე საქმიანობის შეჩერებისკენ მოუწოდეს და ამისთვის მათ მხოლოდ 10 წუთი მისცეს. როგორც ლაფაური ჩვენთან განმარტავს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები მიზეზად 9 სექტემბრის დადგენილებას ასახელებდნენ, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში სოციალური ღონისძიებების აკრძალვა მოხდა და ასევე ღამის კლუბებმა საქმიანობა შეაჩერეს. გაწყებულ საღამოზე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების სტუმრობით, რომლებიც ეუბნებიან, რომ 10 წუთში უნდა დაიცავოს ბარი, ხვალიდან კი არა, 10 წუთში უნდა დაიცავოს ბარი, წინააღმდეგ შემთხვევაში თავჯარიმდებით 10,000 ლარი. ეს არის უბრალოდ წარმოუდგენელი. მათ ადამიანზე მეტი შეკრება იკრძალება 12 საათი, ღამის 12 საათის მერე, როგორც კლუბებში, ისე ბარებში, შესაბამისად გვეხება ასევე ჩვენც. ასევე ძალიან არასწორი არის ასეთი გუნდოვანი დადგენილების გამოტანა, როცა კანონი არ განსაზღვრავს რეალურად რა არის ბარი, რა არის ღამის კლუბი. ჩვენთან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს, რომლებიც გვემუქრებოდნენ, ჰქონდათ ასეთი კომუნიკაცია, რადგან ჩვენ ვმუშაობთ ღამე, ხა კლუბი და არა ბარი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ისითაც ვმუშაობთ და ღამეც და სულ ვმუშაობთ. კიდევ ერთი ბარი, რომელმაც საქმიანობა გასულ უქმეებზე შეაჩერა, ბარი ბამბუა, როგორც ბამბუს მენეჯერი ჩვენთან საუბარში განმარტავს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ბარში ორჯერ გამოცხადდნენ. პირველი ვიზიტისას მათ მიიღეს გაფრთხილება, ხოლო მეორე ვიზიტისას უკვე ბარს მიეცა მითითება, რომ საქმიანობა უნდა შეეჩერებინა. როგორც გუჯა ფალავანდიშვილი განგვიმარტავს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი მათ ეუბნებოდა, რომ შიდა სივრცეში 10 ადამიანზე მეტის განთავსება არ შეიძლებოდა. დღეს ბარების დახურვის საკითხს საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ მთავრობაც გამოეხმაურა. ეს ფაქტები არ ყოფილა, ეს იყო ინტერპრეტაციების სხვადასხვა მიმართულებით. შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ხდება გაფრთხილებები ჯანდაცვის სამინისტროს მიერ განსაზღვრული რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით. ეს არის ცდილ, არც ერთ ბიზნეს ოპერატორს სამუშაო პროცესი არ იკრძალება, მათ შეუძლიათ განაგრძონ მუშაობა. როგორც იცით, სოციალური ღონისძიებები მისი რისკის შემცველობით გამდნარი არის აკრძალული. გარდა ამისა, იკრძალება მაგიდასთან ადამიანების განთავსების ლიმიტი არის დაცებული და ეს არის შიდა სივრცეში 6 ადამიანი, გარე სივრცეში ეს არის 12 ადამიანი. უნდა ხდებოდეს შესაბამისი პროტოკოლის დაცვა, როგორც არის სკრინინგის განხორციელება, როგორც არის დეზინფექციის ხშირი განხორციელება. ფაქტია, კერძო სექტორს თავისი არგუმენტები აქვს, რომლის საფუძველზე სწორედ გასულ უქმეებზე მოხდა რამდენიმე ობიექტის დახურვა. რატომ ვერ მიაწოდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა სრული ინფორმაცია ობიექტებს, ეს უკვე სხვა საკითხია. თუმცა, როგორც ბექაფერაძე გვარწმუნებს, ყველა ბიზნეს სუბიექტს, რომელიც დაიცავს დაწესებულ რეგულაციებს, გარდა ღამის კლუბებისა, საქმიანობა მათ არ ესხუდებათ. მადლობა ანუკა ჯოხაძეს. თემის დეტალებს სწორედ ანუკა ჯოხაძემ გაგვარკვია.